მოგესალმებით, მე გახლავართ დავით ლიპარტელიანი, საზოგადოებრივი საქმიანობის სწავლების პროექტის კონსულტანტი. Და დღეს მინდა გესაუბროთ პროექტებით სწავლების შესახებ, მის რაობაზე და მის მნიშვნელობაზე. Თუმცა სანამ პროექტის სწავლებაზე გადავიდოდი, ორი სიტყვით შევეხები თვითონ განათლების მიზნებს, რატომ ვასწავლით სკოლაში და რას ვასწავლით სკოლაში. Და რა არის ის ცოდნა, რაც ბავშვმა უნდა მიიღოს, რომელიც მას მის ცხოვრებაში სკოლის დამთავრების შემდეგ გამოადგება. Ну, დღესდღეობით როგორ არის ახლა ბავშვს ვასწავლით გარკვეულ საგნებს და კითხვა როცა ჩდება მაგალითად რატომ უნდა ვისწავლო ქართული, რატომ უნდა ვისწავლო ფიზიკა, ну, პასუხი შეიძლება იყოს რომ აი რომ გაიზდებით მე ეს ცოდნა გამოგადგებათ სწავლებაში, მუშაობაში ან დასაქმებაში. Თუმცა ეს ბავშვისთვის არის ცოტა შორეული პერსპექტივა, ხო, იმისთვის რომ უნდა ელოდოს, ну, პირველ კლასელი მაგალითად უნდა ელოდოს 12 წელი იმისათვის რომ ეს შედეგები ნახოს, რასაც განათლების შედეგად მიიღებს. დღევანდელი 21 საუკუნეში, როგორც ანუ განათლების ძირითადი მიზნები რეალურად არის შეცვლილი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა იქნება 20 წლის მერე, რა ცოდნა იქნება საჭირო. ზოგიერთი პროფესიები დღეს უკვე გაქრა, თანამედროვე ტექნოლოგიებზე აჩქარა ცხოვრება და 20-30 წლის მერე ასევე შეიძლება რომ ზოგიერთი პროფესია გაქრეს და გაჩერდეს ახალი პროფესია. ამიტომ იმის წინასწარ ვარაუდი 20 წლის მერე რა იქნება რეალურად ცოტა ჭირს. მაშინ კითხვა ჩნდება, რატომ ვასწავლით სკოლაში იმას, რაც არის დღევანდელობა და რამდენად ეს შეესაბამება იმ მომავალს, სადაც უკვე ბავშვმა უნდა იცხოვროს სკოლის დამთავრების შემდეგ. პასუხი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს, რომ ის არ ვასწავლოთ ბავშვებს რაღაც კონკრეტული ფაქტები, არამედ გამოვუმუშავოთ უნარები, რომლებიც მერე მათ დაეხმარება უკვე დამოუკიდებლად მიიღოს ცოდნა. რა უნარები არის ის, რომელიც ბავშვს დასჭირდება უკვე მომავალში, ხო? ეს არის გუნდური მუშაობა, ინდივიდუალური მუშაობა, კრიტიკული აზროვნება უნდა ქონდეს განვითარებული, შემოქმედებითი აზროვნება უნდა ქონდეს განვითარებული, რაოდენობრივი აზროვნება. როდესაც უკვე ზრდასრულ ასაკში, თავის საქმიანობაში, რა იმე პრობლემას შეხვდება, ეს პრობლემა მან უნდა შეძლოს დამოუკიდებლადაც გადაჭრას. და ასევე თუ ამის საჭიროება არის გუნდში მუშაობის დროსაც, ამ თანამშრომლობით უნარების გამოყენებით, გუნდთან ერთად გადაჭრას ეს პრობლემა. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ სწავლის პერიოდში ბავშვებს ისეთი უნარები განვითაროთ, რომლებიც სწორედ პრობლემის გადაჭრაში დაეხმარება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ სწავლების პროცესშივე სასკოლო ასაკში ბავშვები შევაჩვიოთ პროექტზე დაფუძნებულ სწავლებას. ანუ როგორი სწავლება პროექტზე დაფუძნებული სწავლება? აუცილებელი ამ შემთხვევაში იყოს რაიმე პრობლემა, რომლის გადაჭრაც ბავშვს ევალება. და ამ პრობლემის გადაჭრისთვის სხვადასხვა საგნებიდან, ის იქნება ქართული, იქნება მათემატიკა, იქნება საბუნებისმეტყველო მეცნიერებების საგნები, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, უცხოური ენები, ამ საგნებში მიღებული ცოდნა გამოიყენოს კონკრეტული პრობლემის გადასაჭრელად. კიდე ერთი გამოწვევა, რაც არის 21 საუკუნეში, ეს არის ინფორმაციის გადამუშავება. მაგალითად, მე-20 საუკუნეში თუ ძირითად პრობლემას წარმოადგენდა ინფორმაციის მოძიება, მეორე ნახევარში უფრო მეტად შესაძლებელი გახდა. 21 საუკუნეში ინფორმაციის მოძიება პრობლემა არ არის. ხო, ძალიან მარტივად ინტერნეტის საშუალებითაც ელი ბევრი ინფორმაციას მოვიძებნ. ეხლა უკვე პრობლემა არის ამ მოძიებული ინფორმაციიდან რომელი გამოვიყენო, რომელი გამომადგება მე? არის თუ არა სწორი ინფორმაცია, რომელსაც მოვიძებ და დამეხმარება თუ არა ჩემი პრობლემის გადაჭრაში. ამიტომ, როდესაც სასწავლო პროცესში ჩვენ მოსწავლეს დაუსვათ რაიმე პრობლემას, რომელიც მან უნდა გადაჭრას და ის ამ პრობლემის გადასაჭრელად მოიძიებს ინფორმაცია, ან ინფორმაციას ან მშობლიურ ენაზე, ან უცხოურ ენაზე. ამ ინფორმაციის მოძიების შემდეგ მოახერხებს მის დამუშავებას. შეიძლება მოუწიოს ასევე საქმიანობის განაწილება გუნდში, იმიტომ რომ დიდი ინფორმაციის მოძიება და დამუშავება დასჭირდეთ. და ეს განუვითაროთ მ თანამშრომლობით უნარჩვებს. შემდეგ უკვე ამ ინფორმაციის შეგროვებით ისინი იწყებენ ანალიზ პრობლემის და მოძიებული ინფორმაციის საფუძველზე იწყებენ მის გადაჭრას. როდესაც ბავშვობაშივე სკოლის მოსწავლეს ბავშვობაშივე განვითარებთ ამ პრობლემის გადაჭრის უნარებს, უკვე ზრდასრულ ასაკში საქმიანობაში როდესაც შეექმნება რაიმე პრობლემა ან რაიმე პრობლემის გადაჭრა იქნება ან საკითხები მაგადასაჭრელი, მას ეს უნარები უკვე განვითარებული ექნება. მაგალითისთვის ვუყურებთ როგორი შეიძლება იყოს პროექტით სწავლება, ხო? პირობითად, ну, დღეს საქართველოში ძალიან ბევრი სკოლა არის, აი მარტივი მაგალითი რომ მოვიყანოთ, რომელიც არის მაგალითად გზის ფირას. და მოსწავლეთა უსაფრთხო გადაადგილება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ხო? რა შეიძლება გააკეთოს ამისათვის მოსწავლე? მოიძიოს ის უსაფრთხო მოძრაობის წესები რა არის, ამის შესახებ გაიგოს ინფორმაცია.
მერე შეიძლება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დასჭირდეს მაგალითად მიმართვა, რომ მათ ეს პრობლემა გადაუჭრან. Элементарული დაწამული განცხადების დაწერა, ხომ არ უნდა შეძლოს, ტექსტი უნდა ჩამოაყალიბოს, სადაც არგუმენტირებული იქნება, რატომ არის ეს პრობლემა მნიშვნელოვანი, ხო? ეს ბუნებრივი კო ქართული ენის მიზნებზე გაგვიყვანს. ასევე სამოქალაქო განვითარების მიმართულებით შეიძლება სხვადასხვა პრობლემები გადაგვიჭრას. მე ბავშვები ამას პროექტის სახით წარმოადგენენ, პრობლემას გადაჭრიან და უკვე აკეთებენ პრეზენტაციას. რაც ასევე მნიშვნელოვანია 21 საუკუნეში, რომ მოსწავლეს ჰქონდეს პრეზენტაციის უნარი. აი ამ უნარების გაერთიანებით და შეჯერებით, რომელსაც ბავშვი სკოლის ასაკშივე განვითარებთ ამ უნარებს, მომავალში მათ დაეხმარებათ ჩამოყალიბდნენ ისეთ ადამიანებად, რომლებიც იქნებიან დამოუკიდებელი მსწავლელები და დამოუკიდებლად ამ გუნდთან ერთად შეძლებენ პრობლემების გადაჭრას.